2014 წელს აჭარის ხუთივე მუნიციპალიტეტის გამგეობასა და საკრებულოში დასაქმებულთა პრემირებისთვის 2,282,867 ლარი დაიხარჯა. პრემიის სახით ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში 502,987 ლარი გაიცა, საიდანაც გამგებელმა ნადიმ ვარშანიძემ 10,223 ლარი მიიღო. მე ვფიქრობ, რომ პრემია უნდა აიღოს დამსახურების ამბავ, ანუ საქმედან გამომდინარე, თუმცა ესეც უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენ ვცდილობთ და მაქსიმალურად აკეთებთ, რომ ყველა განყოფილებამ, ყველა სამსახურმა ზედმიწევით კარგად იმუშაოს. პრემიის გაცემის მექანიზმს არ ეთანხმება ხელვაჩაურის საკრებულოს დეპუტატი მიშა ბოლქვაძე. ნაციონალური მოძრაობის წევრი მიიჩნევს, რომ ჯილდო დამსახურების მიხედვით უნდა გაიცეს. ხელვაჩაურის ბიუჯეტი რო ავიღოთ, სოციალური და ჯანდაცვის სფეროში არის მთლიანი ბიუჯეტის პროცენტნახევარი გამოყოფილი, 1%-ნახევარი ბიუჯეტისა, ხოლო საპრემიო ფონდში და ეს სახელფასო ფონდში არის 25% მთლიანი ბიუჯეტისა. ეს ჩვენთვის მიუღებელი არის. 2014 წელს პრემია 7 ჯერ გაიცა ხულოს მუნიციპალიტეტში. საჯარო მოხელეთა წასახალისებლად ბიუჯეტიდან 6,966 ლარი დაიხარჯა. გამგებელი ირწმუნება, რომ დამატებითი სარგო თანამშრომლებმა დაიმსახურეს. მოხელის საქმიანობა უკავშირდება ბევრ რისკს. არის გარკვეულწილად შრომატევადი, შრომის ნაყოფიერება რომ გაიზარდოს, ჩვენ ფიქრობთ საჭიროა ისინი წახალისდნენ. ხულოს საკრებულოს დეპუტატი თემურ ტუნაძე ბიუჯეტში პრემიებისთვის განკუთვნილი თანხების დაზოგვის ინიციატივით გამოდის. დაზოგილი თანხა კი ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას უნდა მოხმარდეს. პრემია ყველა ვარ უნდა მიიღოს, ვინც დაიმსახურებს, იმა რა თქმა უნდა მიიღოს. თუ პრემიის თანხებს და ასეთ წამახალისებელ ღონისძიებებს, რომელიც არ იქნება ათვისებული საჯარო სამსახურის მოხელეების მიერ, შეიძლება გამოყენებული იყოს სხვა მიმართულებით. სხვა მუნიციპალიტეტებისაგან განსხვავებით, პრემიებისთვის გაცემული თანხის ყველაზე დაბალი მაჩვენებელი აქვს ქობულეთის მუნიციპალიტეტს. ჯილდოსთვის 2014 წელს გამგეობასა და საკრებულოში 159,250 ლარი დაიხარჯა. ბიუჯეტით გათვალისწინებულად სხვა პრემიები სრულად არ იქნა გაცემული. ფაქტიურად წინა დღესასწაულის გიორგობა იყო, თუ არ ვცდები, 50% იყო გაცემული და სახელმწიფო პრემიები გაიცა მხოლოდ. ყველა თანამშრომელი მართლა ასე რომ ვთქვათ, კარგად მუშაობდნენ. პრემიების გაცემის წესი შუახევის მუნიციპალიტეტის გამგებლისთვის მიუღებელია. ტარიელ ებრალიძის თქმით, გამგეობაში დასაქმებულების ნაწილი სამუშაოს გადაჭარბებული შესრულებით არ გამოირჩევა. შუახევში პრემიის სახით ბიუჯეტიდან 419,557 ლარი დაიხარჯა. პრემიების გაცემასთან დაკავშირებით მე მაქვს ჩემი შეხედულება და ამას აუცილებლად ჩვენ განვახორციელებთ 2015 წლისათვის, იმიტომ რომ 2014 წელი უკვე ვარდება ისტორიას. ყველა პრემია უნდა აიღოს თავისი დამსახურებისამებრ. ანუ ადრე ეჩვევა, რომ ყველას თანაბარი ზომით, იმიტომ რომ ყველა გამგეობაში არ ასრულებს თანაბარ სამუშაოს. ქედის მუნიციპალიტეტს წელს საჯარო მოხელეთა წახალისება 461,120 ლარი დაუჭდა.